ულამაზესი აქსესუარები მოდური ნიმუშები და დახვეწილი დიზაინი თითქმის ყველა ადამიანის თვალს იზიდავს. სხვადასხვა ფორმების ორნამენტებისა და ფერების აქსესუარები ძირითადად ქალების სუსტი წერტილია. ქალის ჩანთა ეს უბრალოდ აქსესუარი კი არ არის, მასში ყველა ის ნივთი ინახება, რომელიც დღის განმავლობაშია საჭირო. ავის ბეწვისათვის სხვადასხვა ქსოვილისგან დამზადებული ჩანთები ქალების ყოველდღიური ცხოვრების ნაწილია. 2013 წლის გაზაფხული ზაფხულის მოდური ტენდენციების გათვალისწინებით აქტუალურია დიდი ზომის ჩანთები პატარა სახელურებით. კოლექციაში პასტელური ფერები ჭარბობს. გაფორმებისთვის კი გამოყენებულია ქვები, ჯაჭვები და ნაქარგები. დიზაინერი ჯიმი ჩუ 2013 წელს ჩანთებისა და ეგრეთ წოდებული კლატჩების ნაირსახეობას გვთავაზობს. მოდელიორმა კოლექცია ღია ფერებში, ოქროსფერსა და ვერცხლისფერში გადაწყვიტა. უფრო მეტი გრაციოზულობისათვის კი სხვადასხვა ბრწყინვალე თვლებიც გამოიყენა. ჯიმი ჩუსგან განსხვავებით შანელის შავი ფერის ჩანთებზე აკეთებს აქცენტს, თუმცა ბრწყინვალება არც მის კოლექციას აკლია. უფრო მეტი სინაზისათვის კოლექცია ბისერებითაა გაფორმებული. ვალენტინო კი კოლეგებისგან განსხვავებით ფერთა ნაირსახეობას გვთავაზობს. მის კოლექციაში მწვანე, ვარდისფერი, ყვითელი და ჭრელი ჩანთები დომინირებს. დიზაინერმა კოლექცია სხვადასხვა ხასხასა ფერის ვისერებითა და თვლებით გააფორმა. წელსაც და მომავალ 2013 წელს ძალიან აქტუალური არის მეტალის საზღვარგარეთ და ვაპირებ მომდევნო კოლექციებშიც რომ რაღაცა დეტალები გავაფორმო. ჩემი კოლექციები საერთოდ ძირითადად უფრო მუქი ფერის არის. აქედან გამომდინარე ეხლაც ვაპირებ რომ იყოს ტყავი, ძირითადად შავი, ნაცრისფერი, თუმცა შეიძლება ხორცისფერი ბეჟიც შევოტანო. ზაფხულში უფრო რაღაცა დიდი მოცულობის ნაჭრის ჩანთები, როდესაც მიდიოდი ზღვაზე, თქვა საკმაოდ პრაქტიკულია, მაგრამ ყოველდღურად მე მაინც ტყავის ჩანთებს ვანიჭებ მოპირატესობას. დიზაინერებმა არც ამ წელს დაივიწყეს საქმიანი ქალბატონებით და მათთვის 4-5 ფორმის მოკლესახელურიანი ეგრეთ წოდებული კლატჩები შექმნეს. რობერტო კავალი, ვალენტინო, ფენზი და ბარბერი ქალბატონებს ყველა ფორმის და ფერის მოდელებს თავაზობენ. მასალებს შორის, რომლებიც ჩანთის შესაქმნელად გამოიყენება, განსაკუთრებული პოპულარობა წელს ტყავმა მოიპოვა. პრიალა და ნიანგის ტყავი ისევ აქტუალურია. 2013 წლის გაზაფხულის ზაფხულის კოლექციებში ამ აქსესუარის მრავალფეროვნება უდაოა. წელს დიზაინერებმა კოლექციებში ყველა სიტუაცია გაითვალისწინეს, ასე რომ ქალბატონებო, ყველაფერი მხოლოდ თქვენს გემოვნებაზეა დამოკიდებული.